ეს ხდება ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში, სადაც ერთი საათის წინ, საათნახევრის დაახლოებით წინ დაწყებული იყო ერთობლივი სხდომა თავდაცვის კომიტეტის და საგარეო კომიტეტის, სადაც ხელისუფლება აპირებდა, რომ დაიწყო მსჯელობა კანონებზე, რომელიც მიზანმიმართულად აზიანებს ქვეყნის თავისუფალ მომავალს. აი ეს ხდება ახლა დარბაში. ჟიული შარტავას სახელობის დარბაში ხდება ეს ყველაფერი. ალბათ მართლა სიმბოლურია. ხილე, მოდი. მოდი, ხელი მომ.